ეს არის ძველი ტაძრის კედელი. აქ არსებული ტაძრის, ანუ ეს ტაძარი არის აღებული ნატაძრალზე. ეს არის მისიონერი ძველი ტაძარი, რუსული, თავისი არქიტექტურით და ეს არის დარჩენილი ნაშთი იმ ძველი ტაძრის კედლისა, რომელიც უბრალოდ თავის სიმძლავრის სიდიდის გამო ვერ დაანგრიეს და გადააკეთეს შემდეგ უფრო მოგვიანებით პურის საცხობად. თბილისის ძველუბანში ჯუბინაშვილისა და კლდიაშვილის ქუჩის გადაკვეთაზე მდებარე ბაზალტის ქვისგან ნაშენი ეს კედელი ერთ-ერთი ნივთმტკიცებაა იმისა, რომ ოდესღაცა ყაზანის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია იყო. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ამ ადგილას მდებარე რუსული მისიონერული ეკლესია თავისი კომპლექსით დედაქალაქის ტაძრებს საეკლესიო ინვენტარით ამარაგებდა. საბჭოთა ეპოქაში ეკლესიის დანგრევა გადაუწყვეტიათ. მოგვიანებით მისი აფეთქება ცდომებიათ, მაგრამ მჭიდრო დასახლების გამო ვერ მოუხერხებიათ. ამ წმინდა ადგილზე ჯერ პურის ქარხანა, შემდეგ კი სპორტული მოედანი იყო განთავსებული. დღემდე შემორჩენილ ტაძრის გალავანს და ნატაძრალზე ეკლესიის აღდგენის ისტორიას ახლა დეკანოზი გიორგი თეთრუაშვილი გვაცნობს. ვინც ითავა შემდეგ ეს, ასე ვთქვათ, ამ ტაძრის ისე განახლება, აღშენებლობის დაწყება, აკაკი ესეთი და ვალერი ახლა ბევრად არის აღკვეცილი და უკვე მონაზონი არის. მივიდნენ თხოვნით მათ უფროსმა თავმა მოთხეს, რომ აქ ძველი ტაძარი ახსოვდათ და მათ სურვილი გაუჩნდათ იმისა, რომ აღედგინათ ეს ყველაფერი და სთხოვეს პატრიარქის არქიდიაკონს ამადემეტრეს, რომ რაღაცა გზა და მიმართულება მიეცა მათთვის, თუ როგორ შეიძლება და ამ ტაძრის აღდგენა ისე განახლება. არქიდიაკონმა მაშინ უწმინდესთან მიიყვანა ეს ორი ახალგაზრდა და პატრიარქმა ისაკუთრება, რომ დაწყებულიყო ისე სახელობის ტაძრის, სახელი არ შეცვლილა, ისე დარჩა ყაზანის ღვთისმშობელი, იმ სახელობის ტაძრის თავიდან განახლება, ანუ აღშენებლობა. უკვე ასე თქვა სხვა არა რუსული არქიტექტურით არამედ უფრო შესული. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევით პირველი საძირკველი აქ 2003 წლის 26 დეკემბერს გაიჭრა და ის ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტმა გერასიმემ აკურთხა. საძირკველის ჩასხმის დღიდან ტაძრის დასრულებამდე მშენებლობას საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით დეკანოზი გიორგი თეთრუაშვილი ხელმძღვანელობდა. ასე დაიწყო ნატაძრალზე, ძველუბანში ახალი ეკლესიის ისტორია. დაიწყო პირველი საძირკვლის გაჭრა, მაგრამ ეს პირველი საძირკველი იყო ძალიან მცირე, იმიტომ რომ ის იყო ორნამიანი ბაზილიკა, უფრო მცირე ზომის გაცილებით. ეს ტაძარი გაგვედინდებინა და უფრო თავისთავად ის პატარა ტაძარი ვერ დაიტევდა ამ ხელაუბანში მრევლს და აქედან გამომდინარე ყოფილიყო ზომით უფრო დიდი. მაშინ ჩვენ არ ვიცოდით იმ კედლის არსებობის შესახებ, ეს მე გათხრების შემდეგ უკვე მოვიძიეთ და ვნახეთ. და დავიწყეთ ამაზე ზრუნვა ფიქრი. ამჟამ პერიოდში ვაშენებდით მხოლოდ გალავანს, ეკლესიისას და სამრეკლოს. ანუ პირველად გალავანი აშენდა და სამრეკლო. და როცა უკვე საძირკველი, ასე ვთქვათ, უფრო გავზავდეთ, გავადიდეთ შესაბამისად, აი ეს დღევანდელი ხლა რაც არის ამ ტაძრის ზომა და ფორმა. აი ტერიტორიიდან გამომდინარე, უბრალოდ ფიზიკურად ამის მეტი საშუალება არ გვაძლევდა ტერიტორია რომ გაგვედიდებინა, მივიყვანეთ აი ამ ზომამდე. სამნავიანი ბაზილიკის ტიპის ტაძარი მთლიანად ძველი ქართული აგურით არის აშენებული. გაკეთდა გალავანი, სამრეკლო, სატრაპეზო და მოსასვენებელი ადგილი სასულიერო პირებისთვის. აშენდა წყარო ქტიტორთა სახელზე, ემბაზი ნაკურთხი წყლისთვის და ასევე ტაძრის ეზოში აიგო წმინდა იოანე ნათლისმცემლის სახელობის ტაძარი, რომელშიც სანათლავია განთავსებული. როგორც წინამძღვარი გვიხსნის, ეკლესიაში ძირითადი სამუშაოები უკვე დასრულებულია. ყაზანის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი საქართველოში ორია. სასწაულები კი, რომელიც ამ სიწმინდესთანაა დაკავშირებული, სხვადასხვა ეპოქასა და ქვეყნებში სხვადასხვა წლებში აღესრულებოდა. თუმცა პირველი ჩვენთვის ცნობილი სასწაული მისი ხელახალი გამოჩენა იყო 1576 წელს. ყაზანში გაჩენილმა ხანძარმა ქალაქი ძალიან დააზარალა. გადამწვარ დასახლებაში დარჩენილმა ერთი მეისრის 10 წლის ქალიშვილმა რამდენჯერმე სიზმარში ნახა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, რომელიც გოგონას ეუბნებოდა, რომ ნახანძრალზე ფერფლის ქვეშ მისი
ხატი მოეძებნა. ფილმის რამდენჯერმე გამეორების შემდეგ ქალიშვილმა ეს ამბავი დედას უამბო. ღვთისმშობლისგან მითითებულ ადგილზე მართლაც აღმოჩნდა სიწმინდე, რომელიც საზეიმოდ გადააბრძანეს ხარების ტაძარში. მივიდნენ იმ ადგილზე, გაწმინდეს ის ტერიტორია და ამოაბრძანეს ხატი, რომელიც გავწყინდა სასწაულებრივად და ამ ხატის გამოცხადების, ანუ გამოჩინების დღე არის 21 ივლისი, რომელსაც ჩვენი ეკლესია ზეიმობს. ამ ხატის შესახებ შემდეგ ამცნობას იქაო როგორც საეკლესიო, ისე სახელმწიფო ორგანოს და ეს ხატი მთელი ლიტანიობით ანთებული სანთლებით, საკმევლით, გაობით გადააბრძანეს ტაძარში. Ამ გადაბრძანების პერიოდში რამდენიმე სასწაული აღასრულა ამ ხატმა. ანუ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც თვალის სინათლის პრობლემის რაღაცა, ასე ვთქვათ, გაჭირვება ჰქონდა ამ ხატთან მიახლებისას, ისინი განიკვებდნენ. და როცა მიაბრძანეს ეს ხატი ადგილზე, დააბრძანეს ეს ხატი და უფრო მოგვიანებით შემდეგ უკვე იქ გადაწყდა, რომ აშენებულიყო მონასტერი ამ ხატის სახელობაზე. უფრო მოგვიანებით ამ ხატის ასლი გადააბრძანეს მოსკოვში და უფრო გამრავდა ამ ხატის ასლები რუსეთის ტერიტორიაზე. და ჩვენამდეც მოაღწია ამ ხატმა და ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი ყავს ამ ხატს. ყაზანის ღვთისმშობლის ხატის ხსენების დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წელიწადში ორჯერ აღნიშნავს.